კინოდ ტელეოპერატორების საერთაშორისო ფესტივალი ოქროს თვალი თბილისში უკვე მეხუთედ გაიმართა. ფესტივალის ფარგლებში ჩატარდა სამაუწყებლო ტექნიკის მეორე საერთაშორისო გამოფენა. გამოფენაში მონაწილეობა ტექნიკის მწარმოებელმა ლიდერმა კომპანიებმა მიიღეს. Თუ შევადარებთ სტარტს, რომელიც ჩემისაზრისით საკმაოდ წარმატებული იყო, წელს რიგით მეორე გამოფენა თავისი შემადგენლობით, დამსწრეთა რაოდენობით აჭარბებს იმ მოლოდინს, რაც ორგანიზატორებს ჩვენ გვქონდა. ჩემს აზრით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ არც ესეთი დიდი პროგრესია და იმ ვიმედოვნებ, რომ ამ ფესტივალს ძალიან დიდი მომავალი აქვს. მოხარულები ვართ, რომ საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით კვლავ იმართება ფესტივალი ოქროს თვალი. ფესტივალი განსაკუთრებულია და განსხვავებულია, იქიდან გამომდინარე, რომ უშუალოდ ეძღვნება კინო და ტელე ოპერატორებს. ძალიან საინტერესო პროგრამა შეადგინეს ორგანიზატორებმა. მინდა ვთქვა, რომ ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან დღევანდელ დღეს ციფრულ ეპოქაში თანამედროვე ტექნოლოგიებსა და სამაუწყებლო ტექნიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ასე რომ საქართველო აქტიურად უნდა იყოს ჩართული ამ მიმართულებით და სამინისტრო ნამდვილად მომავალშიც მაქსიმალურად შეეცდება, რომ ხარში დაუდგეს ფესტივალ ოქროს თვალს. გამოფენის ფარგლებში მასტერკლასი წარმოგვიდგინა ჰოლივუდიდან მოწვეულმა ექსპერტმა, ამერიკის კინოაკადემიის წევრმა და ემის სამგზის ნომინანტმა, ბატონმა ჰირო ნარიტამ, რომელიც ტრადიციულად ოქროს თვალის ჟიურის წევრი გახლავთ. გამოფენის ფარგლებში კომპანია ინოვატორმა გაათამაშა საფრენი აპარატი კამერით DJI Phantom 3. გათამაშებაში მონაწილეობა გამოფენის ყველა სტუმარმა მიიღო. ინოვატორი, როგორც ყოველთვის, არ არუგავს ტრადიციას და გამოფენის სტუმრებს საინტერესო სურპრიზებს თავაზობს. წელს ჩვენ გადავწყვიტეთ გაგვეთამაშებინა DJI-ს ფანტომი. იქიდან გამომდინარე, რომ წელს ინოვატორი გახდა DJI-ს ოფიციალური წარმომადგენელი საქართველოში. ამასთან დაკავშირებით გადავწყვიტეთ, რომ გამოფენის ყველა ვიზიტორისთვის ავტომატურად მიგვეცა შესაძლებლობა გათამაშებაში მონაწილეობა მიიღონ და მოიგონ DJI. ხორციელის ფარგლებში გაიმართა საქართველოს ტელეოპერატორთა გილდიის პრეზენტაცია. ბატონ ზურაბ გეგენავას ძალისხმევით და დიდი დახმარებით ამ ფესტივალზე, წლევანდელ ფესტივალზე, კინო და ტელეოპერატორების ფესტივალზე შედგა ამ გილდიის პრეზენტაცია. საციხაროლოა, რომ შეიქმნა საქართველოს ტელეოპერატორთა გილდია. მე მათ კონსულტაცია და დახმარება გავუწია წელს. მან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ოპერატორთა შრომის პოპულარიზაციასა და მათ უცხოეთ პროფესიონალურ განვითარებაში. დღესდღეობით მათ ნებისმიერი თანამედროვე ტექნოლოგიისა და აპარატურის გამოყენება შეუძლიათ. ძალიან სასიამოვნოა, რომ ეს უკვე საქართველოშიც არის შესაძლებელი. ფესტივალის მესამე დღეს თბილისის ივენთ ჰოლში ოქროს თვალის დაჯილდოების ცერემონია გაიმართა. ცერემონიაზე გამოავლინეს გამარჯვებული და გრან-პრის მფლობელი, ასევე გამოავლინეს სპეციალური პრიზის მფლობელი კინემატოგრაფიისა და სატელევიზიო სფეროს განვითარებაში შეტანილი წვლილისათვის. საქართველოში პირველად ვარ და ნამდვილად სასიამოვნო დრო გავატარე. ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი ფესტივალია. დღეს ემოციებით ვარ დატვირთული. შესანიშნავი საღამოა, პრიზიც მივიღე და კარგი დროც გავატარე. ფიქრობ, რომ განსაკუთრებული და უნიკალური ფესტივალი. ამგვარი ღონისძიებები მსოფლიოს ირგვლივად თითზე ჩამოსათვლელია. ყველა აფასებდა ოპერატორის ხელოვნება, ჩრდილებისა და განათების გამოყენებას. ეს ყველაფერი კარგად იყო ორგანიზებული, არაჩვეულებრივი ფილმების ნახვას მოახერხე. წელს საოცარი ფილმები იყო წარმოდგენილი, ნამდვილად უმაღლესი კლასის, ძალიან გაგვირთულდა კინო ნომინაციაში საუკეთესო ფილმის ამორჩევა, იმიტომ რომ სამივე ფილმი, რომელიც იყო წარმოდგენილი, უკვე შერჩეული სელექციის ჟიურის მიერ, იყო ერთი მეორესე უკეთესები. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო ესეთი მაღალი კლასის ჟიურისთან თანამშრომლობა და ძალიან მაყოფილი ვარ. ჩემთვის დიდი პატივია უკვე მეორედ ვიყო ფესტივალ ოქროს თვალის საერთაშორისო ჟიურის წევრი.
დიდი პატივი მერგო მემუშავა ისეთ ადამიანებთან, როგორებიც არიან ჰირო, ჯონი და რა თქმა უნდა ბასა. წელს უფრო კარგი ნამუშევრებია წარდგენილი ვიდრე შარშან, ამიტომაც ბევრი ვიკამათეთ თითოეულ კატეგორიაში გამარჯვებულის გამოსავლენად. მინდა მადლობა გადაუხადო ფესტივალ ოქროს თვალის ორგანიზატორებს. ფესტივალი შესანიშნავად იყო ორგანიზებული, ყველაფერი ბრწყინვალედ იყო დაგეგმილი. ვფიქრობ, წელს ნომინირებულ ფილმებში უკეთესად იყო წარდგენილი ვიზუალური კომუნიკაციის მიღწევები. მიხარია, რომ ფესტივალი ოქროს თვალი ტექნოლოგიების ცვლილებების პირობებში არ ღალატობს თავის გზას, წარმოაჩინოს ინოვაციები და ახალი ხედვები.